ქართული ოცნების მრჩევალი სამართალდამცავებს ამაღლების ქუჩაზე მომხდარი ფაქტის დაუყოვნებლივ და ობიექტურ გამოძიებას სთხოვს. საქმე ეხება გია ხუხაშვილის საცხოვრებელ კორპუსში საეჭვო ტექნიკური მოწყობილობის აღმოჩენას. ხუხაშვილი ითხოვს გამოძიების პროცესში საეჭვო აპარატურის ამსახველი ვიდეო-მასალა საქართველოში აკრედიტებულმა დიპლომატიურმა მისიებმა შეისწავლონ. ქართული ოცნების მრჩევალი ეჭვობს, რომ სადენი, რომელიც ზემოთ მცხოვრები მეზობლის ბინიდან მის სახლში შედიოდა, მოსასმენ აპარატურასთან იყო მიერთებული. შეგახსენებთ, რომ ფაქტზე გამოძიება უკვე დაწყებულია. საქმე გვაქვს ორ სისხლის სამართლის დანაშაულთან. ერთი რომ ჩემ პირად ცხოვრებაში უხეში ჩარევა, მაგრამ მეორეა ის საერთოდ მე არ ვიცნობდი მას გუშინ პირველად ნახე მისი წარმომადგენელი და არ ვიცნობდი ვისი იყო ეს ბინა, ანუ მასთან იმ ბინაში არის უკანონო შეღწევა განხორციელებული. ჩვენ გვინდა მივმართოთ სამართალდამცავ ორგანოებს, რომ რაც შეიძლება მალე უმოკლეს ვადებში გამოიძიონ ეს საქმე, მოახდინონ სათანადო რეაგირება და რაც მთავარია, საზოგადოებას მიაწოდონ ამომწურავი ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა მოხდა რეალურად იქ და როგორია მათი გამოძიების შედეგები.